კონცერტი იყო და საოცრად პოზიტიური ენერგიით დამუხტულები, ალბათ ეს არასდროს არ დაავიწყდებათ მსმენელებს. დაოგნებულები ვართ ისე იმუშავა ამ ადამიანმა. მებიდა და Girls of Summer არ იყო. Crazy იყო. Crazy იყო. ყველაზე მეტი გადამღები ჯგუფი დღეს სწორედ ტელეიმედიდან მუშაობს, აი ერთ-ერთი მათგანი ანიმას ხარაშვილი, რომელიც სინქრონს წერს და მეორე თაკო დარახველიძე, რომელიც ჩართვისთვის ემზადება. თუ უკვე ჩართვა აქვს, არ ვიცი, მოკლედ ნუ შეუშვით ხელს. Pinky Crazy და Armageddon-ის soundtrack-ი. Crazy, Pinky და Armageddon-ის soundtrack-ი. რა მაინტერესებს, იცით? Aerosmith-ის სიმღერებიდან Crazy, Pinky-ის და Armageddon-ის soundtrack-ის გარდა რომელი იცით? Girls of Summer. კიდევ? აბოთოლებ. კიდე რომს გამორჩით? Girls of Summer. და Girls of Summer, ხო? Summer pink in half the time it takes to blink, but it all depends on what you think about the girls of summer. გართობა და Aerosmith-ის კონცერტი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მაგრამ საკვანო ვარსკვლავის მონაწილეებმა ზუსტად იცოდნენ, რომ გათენდებოდა მეორე დღე. დღეს საკმაოდ დატვირთული, რადგან პრომოების გადაღება მოუწევთ დღეს და ძალიან საინტერესოა, რამდენად მზად არიან ამისთვის. საქმე გაქვთ უკვე? საქმე გვაქვს, გადაღება გვაქვს, პრომოსთვის ვემზადებით, თქვენ ჯერ ახლა ცოტა ვიტვირთებით გუშინდელი ღამის მერე, მაგრამ აი მაინც მზადყოფნაში იყო. კი, მზადყოფნაში აუცილებლად. გთხოვეს ბევრნაირი ტანისამოსი წამოგვეღო და ანუ მომარაგებულიყავით და რა სიზამენ არ ვიცი და ლაშა არის აქ და თვითონ დაუძახოთ, შეიძლება მიკროფონთან უფრო გამოტყდეს. თაბათ სადაც. ლაშა. როგორები იქნებიან ჩვენი ვარსკვლავები ამ ახალ წელს? ვარსკვლავები ხელები. დახვეწილები, კლასიკურები. მოწესრიგებული. ბათუმი ამინდის ქალაქი არ არის, ბათუმი მეგობრების ქალაქია, მაგრამ მაინც ძალიან კარგია, რომ დღეს მზე გამოვიდა. ჩემი მეგობრები სად არიან? ჩემი მეგობრები თბილისში არიან, მუშაობენ. ჩემ საქმესაც ისინი აკეთებენ, მოვიკითხო. აი და პრომო თუ მოგეწონა? პრომოს გადაღება სკულის. პროცესი გადაღება. კი, ძალიან.
აი რას მე მართლა ვიფიქრე რომ ზაფხული იყო და გამიხარდა, მაგრამ არ არის ზაფხული, სინამდვილეში ვიტყვე, ვიტყვე ვაფექს. აი და ჩვენი საყვარელი კითხვა, რას პირდები მაყურებელს ეს პრომო როგორი იქნება? ეს პრომო იქნება ზაფხულივით, ცხელი და რატომ ამ დროს, რატომ ადგება ხოლმე ბიჭო? მე მგონი ესეთი სასიამოვნო გადაღება ჯერ არ ქონია, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგ ხასიათზეა, თან გუშინ კონცერტმა ძალიან კარგად ჩაიარა. ჩვენ გავხსენით ზაფხულის სეზონი, ძალიან მაგარ დროს ვატარებ და იმედია ძალიან მაგარ დროს გავხსენით. This is that ice cold Michelle fight for that white gold. This one for them hood girls, them good girls, straight masterpieces. Stylin', violin, living it up in the city. Got chucks on with Saint Laurent, gotta kiss myself, I'm so pretty. I'm too hot. Call the police and the fireman, I'm too hot. Make a dragon wanna retire, man, I'm too hot. Say my name, you know who I am, I'm too hot. And my band bought that money, break it down. Girls hit you, hallelujah. Girls hit you, hallelujah. Girls hit you, hallelujah. Cause Uptown Funk don't give it to you. Cause Uptown Funk don't give it to you. Cause Uptown Funk don't give it to you. Saturday night and we in the spot. Don't believe me, just watch. გამოვიდა პრომო ამას, თქვენ უკვე ძალიან მალე, რა თქმა უნდა, ისევ იმედის არხზე ნახავთ.